მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, შეფუთულ შეკაზმული ვარ. ალგეთ წყალსაცავზე ვარ. დღეს არის 20 აგვისტო, ტარდება ტურნირი სპინგის ჭერაში, რიგით მეშვიდე სარეიტინგო, რომელსაც სპინგის ფედერაცია ატარებს და 31 მონაწილეა. ქორჭილაზე მიმდინარეობს და იქნება დღეს ტურნირი. დავიწყებთ თევზაობას. ნახოთ, აბა როგორი შედეგები გვექნება. საკმაოდ საინტერესო პრიზები არის. Imediat mă scuzăm, dar mă tăgulic neba, nu minimum gavert obit cargat da, da ușenet. Scoate și orice dilat salient ziu da, nu mze am o video cu da, sac mă tot ziu da, mi to, tu ți am o hotel geze, au silbat, au silbat, ce ai ce tbilat. Actul ban marti vise da, este standardul. Fortner Neo Azura, orietasian Taiva legalisi, asevet nuli, diez nu s-a mai cam și troși, trulit nuli. Ჩვენ გვაქვს დღეს გამოყენებული სიმძიმე, ნუ ამ შემთხვევაში 7 გრამი, ესეთი სტანდარტული, მოდი ახლოს ვაჩვენოთ. ესეთი სტანდარტული მსხალისებური, რომელსაც ჯიგრიგი ქვია. ნემსკავი არის 6 ნომერი და ვიწყებთ ჩვენ ესეთი სატყვით, რომელსაც ქვია სექსი იმპაქტი. ვანახოთ რა გამოვა. Gorda uicert. Ai ceata gordulat ca ușvat. Kivata na sac marisia, mi ușvat zuaroni. Mac ali ai dam istus. Au ce bat tapcir de ba. Se rot cat sigrme ex ceasla. Napi zalin sudia. Da se rot comat. Zalin artulia, set. Tau dah martia da. Tulat sa te zau adgilebie magram. Როდესაც გინდა რომ რეიტინგი შეხვიდე, ამისთვის აუცილებელია რომ ითევზაო ასეთ პირობებშიც კი. თქვენ კიდე არ დაგაუწყეთ მანამდე აუცილებლად გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარაზღლაკი. დღევანდელი ვიდეოს დალაიქეთ და აბა ვნახოთ იმედი მაქვს რომ თევზის ჩარტყმებიც გვექნება და მერე უკვე გამოყვანებიც. Ავიჭირეთ ის ძალიან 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 რაღაცა პატარას გავს, იმიტომ რომ არის ბრწვის. ბოლოს გააქტიურდება ალბათ. კი, ახლა გააქტიურდა. აი ესეც. 15-ს არა მგონია მივიდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დავიჭერთ. კარგი. Uita 19 19 კი ბატონო ერთი ერთი მომაც ჩვიდმეტი Zadi. მეგობრებო, როგორც ნახეთ კადრში, საჯმა ჩამოიარა. ჩვენი თევზები გაზომა, 5 ცალი ყავს დაჭერილი. თევზაობა იცით, რომ ძალიან კარგი საშუალებაა დასვენების და გართობის, მთელი კვირა როცა მუშაობ. ერთი დღე შეგიძლია გამოხვიდე, განტვირთვა გააკეთო თევზაობით. ხაშურს ამ ბოლო პერიოდში ძალიან დამინტერესდი
სიარულით, ну, აი როგორ გითხრათ, მოგზაურობის ტიპის რაღაც მაგდაგვარი ქცევით. რატომაც აი ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, მუღამი მაქვს რომ წავიდეთ სხვა ქვეყანაში და იქ ვითევზაოთ. ხო, სხვა შეის, აუ, სხვა ქვეყანაზე გამახსენდა. ამას წინათ YouTube-ს ხშირად უყურებ ხოლმე და ერთი ძალიან მაგარი ადამიანის YouTube არხი უნახე ქართველია, სხვათა შორის ლუკა ქვია, ძალიან მაგარი ადამიანია. ესეთი YouTube არხი აქვს, დადის სხვადასხვა ქვეყნებში, იღებს 1 საათიან ვიდეოს, შეიძლება მეცაც. ანუ მოძრავს ეს სხვა კამერით და გვაჩვენებს, გვათვალიერებინებს სხვადასხვა ქვეყნის ქალაქებს. Кай зома. Оу, карги зома давичирет. Да 10 წუთია დარჩენილი. ტურნის დასრულებამდე არ უნდა გაგვექცეს. არ ვიცი ხა საერთ ჯამში რა შედეგი იქნება. ვინ როგორ დაიჭირა თევზი, მაგრამ აუ რა, აი თევზია. აი ზომა ნახთაც. ეს არის დღევანდელი ჩემი რეკორდი. Ai. Nu este cărțile. Ai gobre, bă, zusta de erti tutiari starcenili turnerii sta sulebam de. Se arată geam și tot hmeti te uzim. Aus. Ai finisit. Erti tutiari clia. Erti tutiari clia, n-am duat, m-ar avea gata Adriana de aici, ha. Finisit. Moklet, საკმაოდ ნორმალური იყო დღევანდელი თევზაობა. 14 თევზი დავიჭირე, აქედან 13 უეჭველა ჩათვლადია და ერთზე რაღაც გულიმეთთან აღრევი, იმიტომ რომ არა მაქვს სანტიმეტრი, მაგრამ ზომა რატომღაც გონიერო 15 სანტიმეტრი არ იქნება, იმიტომ რომ მინიმუმ 15 სანტიმეტრი უნდა იყოს ქორჭილა. ასევე იყო მეორე თევზი ჩათვლადი, რომელსაც ქვია ფარგა, ნუ ფარგაზე ცოტა მეტი ქულები იყო, მაგალითად 1 სანტიმეტრი ნიშნავდა 1.5 ან 1.5 ქულას და ქორჭილა მინიმუმ 15 1 სანტიმეტრი ან ნიშნავს 1 ქულას. საკმაოდ დაძაბული იყო მაინც ტურნირი, იმიტომ რომ ესე თითო თევზით მიდიოდა, გადაასწრებდნენ სხვაზე ლიდერს, მე ისევ გადაასწრებდა და ასე შემდეგ. Ну, ჩვენ შემთხვევაში ალბათ სადღაც ჩემი გამოთვლებით საშუალო შედეგი გვაქვს, მაგრამ მაგას ნუ დაჯილდოებისას გავიგებთ. მე რა ჩავხედა მოკლედ. მე რამდენიზე გავედი, ძალიან მაინტერესებს, ისე რომ всё. 30 წუთია უკვე, ანუ 12-ის ნახევარი და ვასრულებთ თევზაობას. ახლა დავალოდებით საჩს რომ მოვიდეს. გაზომოს რაც ბადეში მაქვს, ახლა გაჩვენებთ. ეს არის ბადეში. ნახეთ. Ну, აქ არის ესე იგი რამდენი თევზი ნახოთ. ესე იგი 4 5 6 7 7 ან 8 ცალი. არ დაგავიწყლეთ არხის გამოწერა, ზარეზღაკის გააქტიურება და დღევანდელი ვიდეოს დაიქება. და კიდე ერთ თხოვნა მაქვს რომ ჩვენი მეგობარი ლუკას არხი რომელიც ვიდეოს ქვევით აღწერეს და აქაც იქნება, ვიდეოს დასაწყისში ვისაუბრე რომ ძალიან საინტერესო კონტენტი აქვს, მოგზაურობს და იღებს ძალიან დიდ ვიდეოებს და გვაჩვენებს და გვათვალიერებინებს სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა ქალაქებს, ისე რომ აუცილებლად გამოიწერეთ ლუკას არხიც ჩვენთან ერთად. ახლა წავედით უკვე დაჯილდოებას. სურო, მოკლედ საქართველოს ჩემპიონატის მე-7 ეტაპი ალგეთი 2023 დასრულდა. ყველას უღრმესი მადლობა მონაწილეობისთვის. 28 თევზი, 783 ქულა, მე-3 ადგილი. მერაბ კაჭარავა. მობზანდი ბატონო, მობზანდი, მობზანდი. მოდი, მოდი. გილოთავ, ხო?
29000 796 მთელი 5 მიათები ქულა და მეორე ადგილი არჩილ კორღალიძე. რაკეტა რამდენი ქულები? გილოცავ, გილოცავ. მადლობა. 31000 883 მთელი 5 მიათები ქულა და პირველი ადგილი თენგიზ ფუხაშვილი. Браво, браво! Браво. Гилоцо Тенгис. Ан магари შედეგი, გილოცავ. Адлоба. Ризеби, ризеби. Гоსარებისგან დანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს ризеби სიგელი. გამახსოვროთ ჩვენგან და ოვაციები. გილოცავ, გილოცავ. Тенгизი ფედერაციის არაწევრია, თუმცა ამან ხელი არ შეუშალა და პირველი ადგილი მოიპოვა დღეს. Ану